თუ თქვენს გიჭირთ აბების მიღება და გადაყლაპვა, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვისაა. ამ ვიდეოში გასწავლით ხერხს, რომელიც გაგიმარტივებთ აბების მიღებას, განსაკუთრებით იმ აბებისას, რომელიც შედარებით დიდი ზომისაა და ყლაპის დროს შეიძლება დისკომფორტი წარმოქმნას. ადამიანების უმეტესობა ინსტინქტურად აბის მიღების დროს თავს უკან წევს, მაგრამ სრულიად საპირისპიროა სწორი. მოითავსეთ აბი ენაზე, ჩაიგუბეთ ერთი ყლუპი წყალი, წინ დახარეთ თავი და ჩაყლაპეთ და ეს ყველაფერი გაცილებით უფრო მარტივი იქნება. ამისთვის არსებობს, რა თქმა უნდა, ანატომიური საფუძველი და ეს ყველაფერი აი ამ სურათზეა აღბეჭდილი. როდესაც თქვენ თავს წინ დახრით, ამით თქვენ დაფარავთ, ასე ვთქვათ, ანატომიურ შესავალს სასუნთქ გზებში, აი ეს არის სასუნთქი გზების შესავალი და პირდაპირ მიმართულებას მისცემთ აბს, რომელიც მოთავსებულია ენაზე, რომ წავიდეს საყლაპავის მიმართულებით და გაამარტივებთ ამით ყლაპის პროცესს. ამასთან ერთი ყლუპი ჩაგუბებული წყალი ამ აბს საშუალებას მისცემს გადაყლაპვამდე უკვე პირიზღურს უკანა ნაწილში გადაინაცვლოს, რაც ყლაპვის მომენტს გაამარტივებს. ასე რომ სცადეთ ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ ეს მეთოდი და დაწერეთ კომენტარებში, რამდენად ეფექტური იყო და იმოქმედა თუ არა თქვენ შემთხვევაში.